როდესაც გავდივარ ქალაქ გარეთ, მივდივარ დიდ დასახლებულ ცენტრებში, მაგალითად თბილისი, ქუთაისი და შესაძლოა და ხშირად მithქვამს ხოლმე, რომ ვერ ვსუნთქავ. უმეტესობა აბრალებს ხოლმე ძირითადად ამას დაღლას, მაგრამ ეს არ არის დაღლა, ეს არის უბრალოდ ის, რომ იმდენად შეგუებული ვარ სუფთა ჰაერს, რომ უკვე იქ ჩასულზე, ქუთაისში, თბილისში, ბათუმში ჩასულზე მიჭირს ხოლმე სუნთქვა. თათია თოდუა, პროფესიით ფიზიკა-მათემატიკოსი და განათლების ადმინისტრატორი. გარემოს დაცვა და ზოგადად ეკოლოგია ძალიან აქტუალური თემაა დღეს მსოფლიოში. გამომდინარე იქიდან, რომ დადგა დღესდღეობით ისეთი ეპიზოდები, როდესაც ძალიან დიდი გავლენა იქონია გლობალურმა დათბობამ თუნდაც ან ბუნებრივი რესურსების გამოვლევამ, რაც საბოლოო ჯამში ეკონომიკაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს და ვარაუდობენ კიდევაც, რომ რამოდენიმე წელიწადში შეიძლება ეკონომიკას იმხელა ზიანი მიადგეს, რომ საბოლოოდ ეს ყველაფერი მოსახლეობის მხარზე გადავიდეს. სამეგრელოში ეკო-კლუბები არსებობს, ესე ვთქვათ, არის გამოცდილება რეალურად, რომ ის გაზიარებაც შეუძლიათ სხვა ისეთი სკოლებისთვის, რომელსაც აქამდე ეკო-კლუბები არ ყოლიათ და ეს არის ძალიან ძლიერი ბაზა, ესე ვთქვათ. თუმცა მნიშვნელოვანია ამ ახალგაზრდების გაძლიერება პერიოდულად ხდებოდეს. ჩვენი პირდაპირი ფუნქცია იქნება ვიყოთ გარკვეული ინფორმაციის გამტარი ამ ეკო-კლუბებთან, იმ ინფორმაციისა, რომელიც შეიძლება მათთვის, ესე ვთქვათ, ხელმისაწვდომ ენაზე არ არის, ან შეიძლება ითქვას, რომ მათთვის გასაგებად ვერ საუბრობს ის საზოგადოება, რომელსაც ეს პრობლემები, ესეთვის პრობლემა მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი მოვალეობა იქნება დავეხმაროთ ამ სკოლებს გარკვეული სტრატეგია შეიმუშაონ ზოგადად მუშაობის, დავეხმაროთ თვითონ ამ ინიციატივების გამომჟღავნებაში, ამ ინიციატივების განხორციელებაში, შემდეგ უკვე მონიტორინგში და ასე შემდეგ. ოჯახში განსაკუთრებით გვაქვს გამწვანებული ეზო, მუდმივად თვითონ ეს ჩვენი კულტურიდან გამომდინარე სამეგრელოში უმეტესობა, ესე ვთქვათ, ვამწვანებთ ეზოებს და ვუვლით სახლს, ესე ვთქვათ, სახლის მიდამოს. აქ გვაქვს კომპოსტი. ძველი ხის მასალისგან გავაკეთეთ თვითონ ეს კომპოსტი, სადაც ნარჩენებს, რომელიც სახლში გვაქვს, ვაკომპოსტირებთ და შემდეგ უკვე შეგვაქვს ეს ყველაფერი ბოსტანში. 2 წელია ვიყენებთ ამ ტექნიკას და ამართლებს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ ეფექტურია ბოსტნისთვის. ხო, რატო ვარ ეკომეგობრული, ხო? ფიქრობ, რომ თითოეული ადამიანის მოქალაქი სოციალური პასუხისმგებლობა არა იყოს ეკომეგობრული და მიზეზი ალბათ ამ ეკომეგობრულობას ერთადერთი უნდა კონდეს, რომ მომავალი თაობა უნდა დარჩეს ქვეყანას. რას დავავალდებულებდი ადგილობრივ მოსახლეობას, ყველა ახალგაზრდას, თითოეულ ადამიანს, რამოდენიმე ხე მაინც დაერგოთ წელიწადში.